ახლა ჩემს გვერდით იმყოფება დეკანოზი კონსტანტინე ჯინჭარაძე, რომელიც მოგვიყვება აქ მოსვლის მიზანს. აქ ძალიან ბევრი სასულიერო რომ პირი იმყოფება აქციაზე რიგით მოქალაქეებთან ერთად. რომ გითხრათ ეკლესიის და პირადად თქვენი პოზიცია რა არის მიზანი, რის გამოც თქვენ დღეს აქ მოგიწიათ რომ გამოხვიდეთ? მივესალმები თქვენს მაყურებელს, მშვიდობა მოგცეს ღმერთმა. ჩვენი პოზიცია მარტივია და ყველასათვის ფიქრობ გასაგებია, იმიტომ რომ ვიცავთ იმას, რაც ოდითგანვე დასაცავი იყო ქართველი კაცის მიერ. ეს არის ჩვენი სარწმუნოება და ჩვენი ზნეობა. ორი ძირითადი პრინციპია: სულიერი ფასეულობა, რომლის გარეშეც ქართველი კაცი თავის იდენტურობას დაკარგავს. ამიტომ ჩვენ გამოვდივართ აბსოლუტურად მშვიდობიანი მოტივაციით და გამოვდივართ ასევე შემართებით, რომ არანაირ ეგრეთ წოდებულ პრაიდებს ჩვენ აქ არ დაუშვებთ მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს არის სულიერი დეგრადირება საზოგადოებისა, ჩვენი მომავალი თაობისა. და რასაც ისინი აპირებენ, ეს არის ერთგვარი პროვოკაცია ქართველი ერის წინააღმდეგ სინამდვილეში, და მეტი არაფერი აქ რეალურად არ ხდება, რომელიც არის აჟიტირებული სხვადასხვა, როგორც ფინანსური ინტერესებით, ისე პოლიტიკური თუ სხვა ინტერესებით, რომელიც უცხოა, აბსოლუტურად უცხო ჩვენი ერის სამხედველობისა და მენტალობისათვის. ეს არის ჩვენი გულის ტკივილი სასულიერო პირებისაც და ერისაც მთლიანად, და ჩვენ მზად ვართ, რომ საზოგადოებას განუმარტოთ ყოველთვის, რომ რასთან გვაქვს საქმე რეალურად, რა არის რეალურად სოდომის ცოდვა, რატომ არის ის დამღუპველი საზოგადოებისთვის. ამ ხალხს არავინ რეალურად არ ერჩის, როდესაც ისინი თავისი ცხოვრებით თავისთვის ცხოვრობენ. მაგრამ როგორც კი ისინი იწყებენ აქტივობას, ხო, მაშინვე იწყება პროპაგანდის ერთგვარი საშუალება, ხდება ეს ყველაფერი, და რასაც რა თქმა უნდა ცხადია, ქართველი ერი ვერასდროს ვერ დაუშვებს. არციის მეორე ნაწილი, მეორე მხარე, ასე ვთქვა, თუ შეიძლება ასე ვთქვა, ამბობს, რომ ეს არის ერთგვარი ძალადობა საქმე მას წინააღმდეგ ადგილი. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს გამოხატვის ეს ფორმა, რომელიც აირჩია სასულიერო პირებმა, დიდმა ნაწილმა საზოგადოების, და ახლა ხედავს ამ არაერთ ადამიანს, რომელიც აქ არის შეკრებილი საზოგადოება, არის თუ არა ეს ძალადობა? იცით, მე ძალადობის ნიშნებს აქ ვერ ვხედავ. შესაძლოა ვინმე პროვოკაციული თვალსაზრისით რაიმე აკეთებდეს ისეც, რაც მიუღებელია, მაგრამ ჩვენ, როგორც პირადად მე სასულიერო პირი და ეკლესიის პოზიცია, ჩვენი ესეთია: ვემიჯნებით ძალადობრივ ქმედებებს, რაიმე ისეთ დესტრუქციულ ქმედებებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს ისევ და ისევ ჩვენს იმიჯს ურტყამს. და ჩვენი პოზიცია არ არის ისეთი, რომ თქვას კაცმა რადიკალური, რასაც მე პირიქით, ჩვენ რეალურად რადიკალიზმს ვხედავთ მათი მხრიდან, როცა საზოგადოების უმრავლესობა აფიქსირებს თავის პოზიციას, როდესაც საპატრიარქო აფიქსირებს ოფიციალურ პოზიციას და ამბობს, რომ რაიმენაირად იქნება არ იქნას დაშვებული ეს პროვოკაცია, რასაც ქვია პრაიდი. და მიუხედავად ამისა, როცა მიმდინარეობს ესეთი ზემოქმედება საზოგადოებაზე, ხო, პროვოკაციული ზემოქმედება, ცხადია, ეს ჩვენში იწვევს შეშფოთებას და ჩვენ ვერანაირად ამას ვერ შევეგუებით. ეს არის ეკლესიის პოზიცია. ძალიან დიდი მადლობა, მამა კონსტანტინე, დაგემშვიდობებით. მადლობა მოგცეთ. დიდი მადლობა.